პრემიერ-მინისტრი ოფიციალური ვიზიტით გერმანიაშია. ირაკლი კობახიძეს გერმანიის კანცლერი ოლაფ შოლცი უმასპინძლებს. სამართალდამცველებმა ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი პირები დააკავეს. ბრიფინგი შინაგან საქმეთა სამინისტროში. მოგესალმებით, ეთერშია ქრონიკა 11-ზე. პრემიერ-მინისტრი ირაკლი კობახიძე დელეგაციასთან ერთად ოფიციალური ვიზიტით გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაშია, ფედერალურ კანცელარიაში დახვედრის ოფიციალური ცერემონია გაიმართება. ირაკლი კობახიძეს გერმანიის კანცლერი ოლაფ შოლცი უმასპინძლებს. დაგეგმილია შეხვედრები პირისპირ და გაფართოებულ ფორმატში, რის შემდეგაც ირაკლი კობახიძე და ოლაფ შოლცი ერთობლივ პრესკონფერენციას გამართავენ. ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში საქართველოს მთავრობის მეთაური შეხვდება გერმანიის ფედერაციული რესპუბლიკის პრეზიდენტს და გერმანიის ბუნდესტაგის პრეზიდენტს. პრიორიტეტი სწორედ ჩვენი ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის გზაზე განხორციელებული რეფორმების განხილვა იქნება, იმ ცხრა პრიორიტეტის განხილვა იქნება, რომელიც წარმატებით სრულდება და დარწმუნებული ვარ, რომ ამ ვიზიტის ფარგლებში ასევე დამატებითი იმპულსები შეიქმნება ორმხრივი ურთიერთობების გასამტკიცებლად, მათ შორის ეკონომიკური ურთიერთობის თვალსაზრისით. ჩვენ მომოლკვირას გვექნება ასევე გერმანია-საქართველოს ეკონომიკური ფორუმი, ასე რომ თანამშრომლობის ფართო სპექტრი იქნება განხილული, როგორც გეოსტრატეგიული კუთხით, საერთო გამოწვევები რეგიონში, ბოლო ხანებში გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკა გააქტიურდა ასევე რეგიონში მშვიდობისა და სტაბილურობის გამტკიცების თვალსაზრისით და რა თქმა უნდა ჩვენი თანამონაწილეობა როგორც ლიდერი ქვეყნის, რომელსაც სურს გახდეს ღირსეული წევრი ევროპული გაერთიანების, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ წუთებში შინაგან საქმეთა სამინისტროში ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი პირების დაკავების შესახებ ბრიფინგი იწყება. პირდაპირ ეთერში ვრთავთ ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დირექტორს თეიმურაზ კუპატაძეს. მოგესალმებით. შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის კვლავ პრიორიტეტად რჩება ორგანიზებულ დანაშაულთან ბრძოლა და ეგრეთ წოდებულ კანონიერი ქურდებისა და მათთან დანაშაულებრივი კავშირში მყოფი პირების დანაშაულებრივი საქმიანობის გამოვლენა და აღკვეთა. ბოლო პერიოდში შინაგან საქმეთა სამინისტროს, ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტისა და გენერალური პროკურატურის თანამშრომლების მიერ ერთობლივად გატარებული კომპლექსური ოპერატიული და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად კანონიერი ქურდობის, ქურდული სამყაროს წევრობის, ქურდული სამყაროსათვის მიმართვისა და მათი საქმიანობის მხარდაჭერის ბრალდებით დაკავებული და სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემული იქნა 27 პირი, მათ შორის 5 კანონიერი ქურდია. მიმდინარე წლის 11 აპრილს შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა მოსამართლის განჩინების საფუძველზე თბილისში, ქარელსა და გორში ქურდულ სამყაროსთან კავშირში ყოფის 7 პირი დააკავეს, ხოლო 5 პირს ბრალი დაუსრულებლად წარედგინა, მათ შორის 4 კანონიერი ქურდია, რომლებიც ამჟამად საზღვარგარეთ იმყოფებიან. დანაშაულები 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ინტენსიურ რეჟიმში ჩატარებული გამოძიებით, მათ შორის მოსამართლის განჩინების საფუძველზე განხორციელებული ფარული საგამოძიებო მოქმედებების შედეგად დადგინდა, რომ საზღვარგარეთ ცხოვრებმა საქართველოს მოქალაქემ ქურდული სამყაროს წევრებს მიმართა და ფინანსური სარგებლის სანაცვლოდ კონფლიქტის მოგვარება სთხოვა. ქურდული სამყაროს წევრებმა თავის მხრივ საქმეში ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდები ჩართეს. აღნიშნული კონფლიქტის მოგვარების სანაცვლოდ ქურდული სამყაროს წევრებმა საზღვარგარეთ მყოფ მოქალაქეს ფულადი თანხა გამოართვეს და მიითვისეს. ამის შესახებ ცნობილი გახდა ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდებისთვის და აღნიშნული საკითხის განსახილველად ქურდული გარჩევა მოეწყო, რომელშიც დისტანციურად სხვადასხვა ინტერნეტ აპლიკაციების გამოყენებით მონაწილეობა მიიღო საზღვარგარეთ მყოფმა 4 კანონიერმა ქურდმა. პოლიციამ ბრალდებულების პირადი და საცხოვრებელი სახლების ჩხრეკის შედეგად ნივთკიცება ამოიღო კომპიუტერული ტექნიკა და მობილური ტელეფონები, რომელთა საშუალებითაც ისინი ერთმანეთს და საზღვარგარეთ მყოფ კანონიერ ქურდებს უკავშირდებოდნენ. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 223 პრიმა მუხლით მიმდინარეობს. შინაგან საქმეთა სამინისტრო მომავალშიც აქტიურად განაგრძობს ქურდული მენტალიტეტისა და ქურდული სამყაროს წინააღმდეგ აქტიურ ბრძოლას. აღნიშნული დანაშაულის გამოვლენას, აღკვეთასა და დამნაშავე პირების სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემას. მადლობა.
Ez იყო ჩართვა შინაგან საქმეთა სამინისტროდან უწყება ოპერატიულ მასალასაც ავრცელებს, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. კანადაში გეკმა დაჭერა არასდროს უკაცი. ერთი გოგა შეაწუხეს, ის გოგას ჰქონდა ნათქვამი ფული 4000 მინდაო. ზღრის რაღაცა შერიგება, შემურიგება, დაგვეხმარეს. მე ჩართეს ილო, გაგლუები. ილო რეკა, ხედაო მარადასო კაროჩეო, ჩემი ფული ქონიაო? ვარ მიმიღიაო, რეკავენ კონფერენციაში. $5000-იო, ჩაიდიო და ჩამოდიო. შენ კადაერტი ჩვენი სიტყვები, გეიგე? შენ აღარ ნევრები გვიდა, უშარო. ფული შეაქცევა ცენტრი ახარე. ჩამიანის და ხიტო ფული არის იმიაზე მისტემული რა ხიტო პარები გურდო მომისმინე მეც მე დახი აი მოვდივა რა ზეგი ეკავშენ ეს ამბავი რო იცოდე და მე თუ წავედი просто გაცოდინებ რა ისაზე ფულიჩავა თუ არ ჩავა ეს მეორე საკითხია, მაგრამ იგივე ფული არ არის კაი მიწისთვის სათქომი. ყველა თავის ხასიათია, გაიგე? მე მაგალითად ხვანა მე სანამ არ ჩავე ჩავალ ბოლეში და ფერტებში, ისე ვერაფერ ვერ მაგწეს. რაც განაბურს ეხება ხოლმე ყველაერი სახეცდებს. ისინი რომ რამკებში გაყენებენ, არა? პასუხი და ის პასუხი უნდა იყოს რამკებში. სამი სული ქურდი რეკავს რა. პატონ დაურეკა ხოფერიას, ხოფერიამ გადაურეკა რა ილოს. ხო, იქიდან დაირეკა ძმაო, ხოფერია იძახის, რომ არავის არაფერი არ უნდა. უთხრას, რომ თენგუა ხოფერია საქმის უში, ილოს უთხრიას, რომ ნაბ რა ამბიცი არ აქვს და მოსმენელი. მაშინ რატო იღებს გადაწყვეტილებას ძმა? მარა და მივიდა ზუბაშვილთან და ეუბნება რა ნება იბოძე, ვისო ჩართი ჩვენი ძმა და შეაძუღი რაღაცა გრევი გაუკეთე. დამირეკესო და პატამ კითხა რა იციო და მე კი მან ვიყავი მეცი პატამ ისმა. მე გოგამ გაიგე საჩუქარი რაც იყო. დაირიცხა ეგ ფული გოგამ ადგა და გაჩუქა ძმაო ძმაკაცო და მარე თუ თემა ავანქავოთ მე ყოიცი არა ვარ კავაშადი ტიპი და არა ყოფილი ვარ არსოდეს. გოგას ვიყავთ ფულს ხელი რატო მოკიდე? მეუბნები არ მომატყო მომავალი ამანგავის გამოუშვათ $1000-ით. გოგას მივცემთ $1000 ზმაო და პატას გაუგზავნის. ქურდებში გადატეხეს რა, ერთმანეთში იქაც დაუტოვეს იმას და კაროჩე რა. მე 1000 გადაურიცხე. 1000-იც მიდევს იმან დამირეკოს, ის უნდა მივცემ. საქართველო იმსახურებს ევროპას, საქართველო იმსახურებს დამოუკიდებლობას ღირსებით ევროპაში. ამ შინაარსის ეგრეთ წოდებულ ქარდებს სოციალურ ქსელში საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლები ავრცელებენ.
Ուցխորի գավլենիս գամջուրալովի շեսախեպ կանոն պրոյեկտան դակավ շիրեբիտ գլավ կրիտիկ ուլի գանց խադեպեպի գուեսմի ստրատեգի ուլի պարտներորի կոյխնիս գան կանոնի դա զարալեպ Սամոկալոքոս ազուգադոյպիս օրգանիզացիևստը պորմուլամ դայի կիրավա, այս ինպորմացիաս որետ ամերիկաշի մոգմետիկ անոնիս պարաս սաշուալ է պիտք աղթաց ստոբիլ։ Միար մինդա գավակետո պարտո շեպասե բագարդա իմ շեպասե բիսարոմելից ամ կոնկրետուլ կանոնտան դակավ շիրեպից ինադգես գավակետը, չոնք ջերարոմ իզ դա ազարալեպ սա մոկալոքոս ազուկադովիս օրգանիզացիևց, Մարդուելի գունդիստույս գաղուգ է բարիար ատոմ ագրիտիկ է բեր, գամջուրալովի շեսախեպ կանոն պրոյեկց դասավլելի պարտնիորեպի մաշիրոցա թավադիղ է բեն վզգավս կանոս, իսինի օպոզիցիսը դա առասամթարովո սեկտորի Բյորի դեզինպորմացիա մովիս մինետ, մագրամ արձերտի պախտի, թուր ատոմարուդա մեղիկոտ կանոնի կամջուրովալովի շեսախեպ, ոտեսաց կամջուրովալովա, ոգործ կամուծվելա ուտգաս տես հարայերտ կականաս դա դեմոկրատիաս դա ռիագիրեպա ա կամջիրուալի իղոս առասամթարովով որգանիսացիևիս դա վինանսեպիս սակիտխի։ Դա իս վինց համիս ծինավտեգի արիս մարտևի լոգիկա արով ես ունդա նիչնավտ ես իմասրով վիղացած ռաղաց ավուս դասամալի, ամ գանցխադև էպշի գամուշչ ույս, կանաշի աղու էպս անդի էվրոպ ու գանցխով էպստա, այս չույնի կանիս էվրոյի ինտեգրացիի սատույս նամդուլատ խելի շեմշրելի բարիերի է։ Պիլոսոպոսի զազա շատիրի շույլի մի մարդուաս արձելեպս իսցերսրոմ կանոնմա ուծխովրի դապինասեպիս գամջուրալովի շեսախեպ կոնկրետուլ ադամիանեպս, իձուլեպիտի թիտ լուստրացիս գարդա սխակզա արդահուտովա։ Մաշեմ դգրած կարտուլ մաղուցնեպան պոլիտիկ ուրդ գիստ սրիկշի դա աբրունականոնի ուծխովորի դապին ասեպիս գամջուրվալովի շեսախեպ, ամջերատ բևրատ ուպրո դախվեցելի գամարդուլի դա արգումենտեպիտ բոլոնդը գամգարեպուլի փորմիտ, պրոյեկտի Արավիս կոնդա մոլոդինի դա իլուզիա, ռում Սահակաշույի գվարամի է խազարածը գախարիա ճապարից է դա, մատի մզգավսի մարիոնետ ուրի ագենտուրա, խելի սուպնաբաս մողուծ ոնեպ դա սակմես ռոմելից կվեղնիս սուվերենիտետիս գած դիերեպաս, թավզ է խելախեպուլ բրձոլաշի մարդու արդատով է սեգրծոտեպուլմա խելովանեպմա, թա կոնգրետուլ միզանձ է գատուրիրի խալբի գուլի սամրևի սոլիդարովիս նիշնատ զոգի սենիդան, զոգի տրիբունիդան, զոգի կուչիդան գայիձախիան առա ռուսուլ գանոնս։ Ամ ադամիանեպիս, ռամդենի միատեղուլի խելովանիս, ռեջիսորիս ադամ սախիովիս, թավզը խելախեպուլի գուլի սամրևի մագրամ, ամավիդրոս սրուլիատ մոսալոների պոզիցիաս խո առապերիատուարա է Կրեպսիտմա դոյաշույլեպմա, չողլեպմա, սուխիշույլեպմա, պետույաշույլեպմա դա կատամաձեմա, զուստատիցիան մոգմետի խելի սուպլեպիս դեմոգրատի ուլի բունեպա դա խասիատի։ Մատ զուստատիցիան ռոմ թունդած Սամշոբլոս
დარწმუნებულნი არიან, რომ სანამ ქართული ოცნება იქნება ხელისუფლებაში, გარანტირებული აქვთ თავისუფალი სცენა, სიტყვა, ფუნჯი და კალამი. გრძნობენ, რომ ყველაზე არასწორი და ქვეყნისთვის საზიანო პოზიციის გამოც კი მათ არავინ პრობლემას არ შეუქმნის. ამიტომ ფიქრობენ, რატომაც არ უნდა ვიმრუშო, რატომაც არ უნდა დავიზღვიო თავი და ველაქუცო ოპოზიციას. ახლა ხომ კარგად არიან და მომავალშიც რომ კარგად იყვნენ, თავს იზღვევენ ფსევდოელიტის თვალსაჩინო წევრები. არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი აქსიომა. ამ ხალხმა და მათმა ფსიქიკამ ვერაფრით დაძლია მონობის კომპლექსი. გამუდმებით პატრონის ძიებაში არიან და ამ ძიებამ ისევ მოძალადემ ჩაგრელ და აგრესიულ ოპოზიციასთან მიიყვანა. რამე თუ მათთვის სრული თავისუფლების მიმცემი ქართული ოცნება პატრონად ვერ და არ გამოდგება. მე კი მათ საქციელს მარტივად ვუწოდებ ღალატს. ღალატ საკუთარი ქვეყნის ინტერესების და მომავლის. არანაირი იმედი არ მაქვს, რომ რამეს ან მიხვდებიან, ან დაფიქრდებიან მაინც, მაგრამ აუცილებლად ვეტყვი მათ. თქვენ გქონდათ ისტორიული შანსი საქართველოს სუვერენიტეტის და დამოუკიდებლობისთვის ბრძოლის გზაზე სამშობლოს გვერდით დამდგარიყავით და ერთი პატარა აგური დაგედოთ, მაგრამ როგორც ყოველთვის, ახლაც ისტორიის არასწორ მხარეს დადექით და ერთდროულად ორ სკამზე ჯდომა არჩიეთ. გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტთან დაკავშირებით კულტურის სფეროს წარმომადგენელთა მხრიდან სხვადასხვა მოსაზრებები ისმის. ვიდეო მიმართვა გაავრცელა სოციალურ ქსელში მსახიობმა ანკა ვასაძე. მის ამბობს, რომ კანონი რუსულია და საფრთხეს უქმნის საქართველოს თავისუფლებას. ქრონიკასთან საუბრისას მსახიობი ამბობს, რომ კანონთან დაკავშირებით საუბარი ჰქონდა იურისტ მეგობრებთან, თუმცა კითხვაზე, რატომ არის კანონი რუსული და ვის ეხება, კონკრეტული პასუხი არ გაუცია და ყურადღება დასავლეთიდან გაკეთებულ განცხადებებზე გაამახვილა. კანონის წინააღმდეგია თია დარჩიაც, თუმცა ამბობს, რომ კანონპროექტი არ წაუკითხავს. მეუშვაოდ კანონი არ წამიკითხია, მაგრამ მე ვგრძნობ, აი, კანით ვგრძნობ, რომ კანონის ეხება არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. ჩემ ახლობელ იურისტებსაც ვკითხები დაწვრილებით. ჩემთვის ერთი რამე არის ძალიან საკმარისი. ის, რომ ამერიკა და ევროპა გვეუბნება, რომ თუ ამ კანონს მივიღებთ, არ მიგვიღებენ და არ ეთანხმებიან ამას და ის, რომ რუსეთი ამიყვება, ეს უკვე საკმარისია ჩემთვის. დეკლარაციის შევსება არის პრობლემა? დეკლარაციის შევსება, კი, ხო და რა პრობლემა არის? ვერ ხვდები გესმით? მაკედონიაში, როდესაც კანდიდატი ქვეყანა გახდა, მას შემდეგ რამდენი რაღაც შეიცვალა. დაფინანსებები, პუტინს სხვა კანდიდატი რატო ვერ ყავდა? თავის ისინი ყავდა მარტო, ოქეი, თავის შტოები, ასე ვთქვათ, იმის გამო, რომ ვერავინ ვერ აფინანსებდა. რა თქმა უნდა, შეუცვით შეუქმნი საფრთხეს რაღაცებს. ბევრი მეგობარი მყავს მე და ვიცი რა ხდება რუსეთში. ანკავასაძეს კანონზე კი არ უნდა ელაპარაკოთ მსახიობს. მაშინ იურისტს კითხეთ. დაურეკეთ, რა ვიცი, თუნდაც ზვიად კონძადეს ის არის ადვოკატი და უკეთეს პასუხს გაგცემ. ერაშაში ვარ ანკავასაძეს. და ანკას ამ თემაზე არ გვიცხოვრე და გამინდა ხავს ამ ფერტი 4 წელი. ვისაც რუსეთში თამაში უნდა ითამაშოს, ასე გამოეხმაურა მუსიკოსი მებონუ ცუბიძე სოციალურ ქსელში გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტს, თუმცა ვინ თამაშობს რუსეთის თამაშს, ქრონიკის ამ კითხვას ნუცუბიძემ არ უპასუხა. რუსეთის თამაშს ვინ თამაშობს კონკრეტულად რომ გითხრათ, სტატუსში არ გაქვთ აღწერილი? ვისი თქმა წინა სტატუსში მიწერია? თეატრის სცენის პოლიტიკურ ტრიბუნად გამოყენება მიუღებელია მსახიობთა ნაწილისთვის. რუსთაველის თეატრის მსახიობმა ზუკა პაპუაშვილმა გამჭვირვალობის შესახებ კანონთან დაკავშირებით ისაუბრა და თქვა, რომ მოქალაქეებს სურთ იცოდნენ, რა ფული შემოდის საქართველოში და რაში იხარჯება. მეგონი არ არის საჭირო ამდენი ნებათა ღელვა. კანონის ეშინია, ამ კანონის მიღება იმას ეშინია. ანუ რაღაცაშია საქმე, თუ არ ეშინია, ხო? გამოაქვეყნონ, არ შეიძლება. სხვა ქვეყნისთვის შეიძლება, შენთვის არ შეიძლება. მე ხანდახან მგონია, მაგათ რუკაზე როგორც საქართველო, ეგეთი ქვეყანა არ არსებობს. რაღაცა ჩიხია, რაღაცა გზატკეცილია რა. რაღაცა საცხელი გზატკეცილია. აი ესე მიტყოდი რა. ესე არ შეიძლება. ჩემთან შეიძლება, შენთან არ შეიძლება. რაღაც მინდა იმას გავაკეთებ შენ ქვეყანაში, რაღაც მინდა იმას დავასპონსორებ, რაღაც მინდა იმას გავაკეთებ, ჩემსაც გავიტან. ეს არ არის საცხელი ქვეყანა, ეს არის ორკესტრირებული შეტევა. სცენიდან პოლიტიკური განცხადებების გაკეთება მიუღებელია ქუთაისის საოპერო თეატრის ხელმძღვანელისთვის, რომელმაც გადაცემა იმედი ლაივში გამჭვირვალობის შესახებ კანონთან დაკავშირებით ისაუბრა. ირინე ლომინაძის თქმით, არახსენდება სპექტაკლის შემდეგ, როდესაც მაყურებელი ჯერ კიდევ ეიფორიაშია, მსახიობს ისეთი განცხადება გაეკეთებინა, რომელიც შეიძლება აქციაზე გააკეთა.
ძალიან ამაზრზენია, როდესაც სცენიდან აი ესეთ განცხადებებს ვისმენთ. ქვენი ტელევიზიის მეშვეობით მე მინდა ბატონ დავით დოიაშვილს დავუსვა შეკითხვა. დღეს რომ მთავრობაში ნაციონალური მოძრაობა იყოს და მე როგორც სამხატვრო ხელმძღვანელს ირინა ლომინაძემ ასეთი განცხადება გავაკეთებიო ჩემს მსახიობს, როგორი იქნება ჩემი ხვალინდელი დღე. გამოვიდა მსახიობი და თქვა, რომ აი ერთი კაცის თავში მოფიქრებული კანონი, გამიგეთ, მე მინიშნება იყო იმერთ კაცზე. ჩვენ ყველამ მიხვდით და სხვათაშორის მინდა ვუთხრა ამ თეატრს, რომ იმერთი კაცის გაკეთებულია ეს თეატრი, რომელიც ევროპული სტანდარტების არის. საქართველოს ეროვნული ნაკრების ფეხბურთელების გარშემო ატეხილ აჟიოტაჟს გამოხმაურა ლევან კობიაშვილი ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტის თქმით. ფეხბურთელები აბსოლუტურად თავისუფლები არიან, მათ კარგად იციან სად არის ჩვენი ქვეყანა და რა გზას გადის. ისევე განმარტებით, სპორტსმენების საპასუხისმგებლო მატჩებისთვის ემზადებიან და მათთვის ახლა მთავარი საკუთარ საქმეზე კონცენტრაციაა, რაშიც ხელი არავინ უნდა შეუშალოს. მე არ მიმიცია ჩემი თავისთვის არასდროს იმის უფლება და ამას არ ვაკადრებ, არასდროს არ მიკადრებია და არც არასდროს არ გავაკეთებ, რომ რომელიმე ფეხბურთელისთვის რაიმე სახის ან დახმარება, ან განცხადება, ან რაღაცა მეთხოვა. ეს არ არის ჩვენი გზა და ეს არ არის ჩვენი მეთოდი. ფეხბურთელებმა აბსოლუტურად თავისუფლები არიან, თვითონ წყვიტავენ და თვითონ ძალიან კარგად იციან რას აკეთებენ და ძალიან კარგად იციან სად არის ჩვენი ქვეყანა და რა გზაზე დგას ჩვენი ქვეყანა. მინდა ყველა ადამიანს შევახსენო, რომ თავი დაანებო ფეხბურთელებს. მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი არის ახლა, მათ ჭირდებათ მომზადება. უსინათლოთა საზოგადოებრივი მოძრაობა მედავინახე პროგრესი გამჭვირვალობის შესახებ კანონს ხარს უჭერს. მოძრაობის წევრებმა პარლამენტთან აქცია გამართეს. მათი თქმით, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უმრავლესობა ხარს უჭერს აღნიშნულ კანონ პროექტს. მათ ასევე წერილობით მიმართეს პარლამენტის თავმჯდომარეს, უმრავლესობის ლიდერს და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებმა საკომიტეტო განხილვებში აქტიური მონაწილეობა მიიღონ. მიზანი არის მხარდაჭერა იმ კანონ პროექტის, რომელიც ისახავს გამჭვირვალობას იმ პროექტების, იმ დაფინანსების, იმ საერთაშორისო დონორების მიერ გაწეული ხარჯების, რომ ეს იყოს გამჭვირვალე და ჩვენი მთავარი მიზანი არის, რა თქმა უნდა, ევროპისკენ ინტეგრაცია. ჩვენ ხარს უჭერთ კანონს უცხოური გავლენების გამჭვირვალობის შესახებ, კანონ პროექტს უბრალოდ, რომელიც დაინიციირებული არის საქართველოს პარლამენტში. ჩვენი ხარდაჭერის мотиваცია გახლავთ ის, რომ ჩვენ როგორც შეშემო პირები ვაფიქსირებთ ჩვენ ხმას, რომ არ არის ისე ყველა თითქოს შეშემო პირი ხარს არ უჭერს და წინააღმდეგია ამ კანონის. მე როგორც ინფორმაცია მაქვს, პირიქითაც არის შეშემო პირთა უმრავლესობა ამ კანონს ემხრობა. ლაზარე გრიგორიადის სასამართლომ 9 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. მოსამართლემის დამნაშავე ცნო როგორც პოლიციელის ჯანმრთელობის ხელყოფაში, ასევე სახელმწიფო ქონების განადგურებაში. მარიამ ქართველიშვილია სხდომის დეტალებით პირდაპირ ეთერში. 9 წელი სამართალდამცველების მისამართით ნასროლი, ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილებისთვის და 4 წელი შინაგან საქმეთა სამინისტროს მანქანის დაწვისთვის. ასეთია მოსამართლეს ზვიად ჩარაძის მიერ გამოცხადებული გამამტყუნებელი განაჩენი. თითქმის 1 წლიანი სასამართლო პროცესები დასრულებულია. მოსამართლეს ზვიად ჩარაძემ ახსნა, რომ იმის გამო, რომ დიდმა სასჯელმა შთანთქა პატარა, ამის გამო ლაზარე გრიგორიადის 9 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. სასამართლოსთვის უტყუარი აღმოჩნდა ის მტკიცებულებები, რომელიც პროკურატურას ჰქონდა წარდგენილი ამ სისხლის სამართლის საქმეში. სახელმწიფო ბრალდება ამბობს, რომ გარდა პირდაპირი მოწმეების ჩვენებებისა და ასევე ექსპერტიზის დასკვნებისა, საქმეში დევს თავად ბრალდებულის ლაზარე გრიგორიადისის საგამოძიებო მოქმედებაში მიღებული პროცესი და მტკიცებულება, სადაც გრიგორიადისმა მის ადვოკატთან ერთად პროკურორებს პირდაპირ მიუთითა, თუ რომელი იყო ის ვიდეო ჩანაწერში და აღმოჩნდა ისე, რომ ლაზარე გრიგორიადისმა მიუთითა იმ ადამიანზე, რომელიც ცეცხლს უკიდებდა შინაგან საქმეთა სამინისტროს მანქანას. ეს ყველაფერი მტკიცებულებათა ერთობლიობა კი საბოლოო ჯამში, როგორც პროკურორი ამბობს, პირდაპირ ადასტურებდა გრიგორიადისის ბრალდებას. რაც შეეხება დაცვის მხარეს, დაცვის მხარესაც ჰქონდა მოლოდინი გამამტყუნებელი განაჩენის. ადვოკატები წინასწარ ამბობდნენ, რომ მათ ასეთი მოლოდინი ჰქონდათ და განაჩენის გამოცხადებისთანავე ისინი საქალაქო სასამართლოდან სალომე ზურაბის შულთან შეწყალების მოთხოვნისთვის წავიდნენ. ლაზარე გრიგორიადის ცნობილი იყო დამშრალი საქართველოს სამართლის კოდექსის 359 პრიმამ
მეორე ნაწილის და საქართველოს სამართლის კოდექსის 185-ის მეორე ნაწილის აპროპრიო გათვალისწინებული დანაშაულის ადამიანისთვის და საჯარო სახელად რომელ დანაშაულს. საქართველოს სამართლის კოდექსის 353 პრიმალურის მეორე ნაწილის გათვალისწინებული დანაშაულის ადამიანისთვის ეს მოლოდინი მქონდა რა თქმა უნდა, თუმცა 9 წელს მაინც არ ვარაუდობდით, იმიტომ რომ 7-დან 11 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებდა და 9 წელი ვფიქრობ, რომ განსაკუთრებულად მკაცრად იყო გამოტანილი განაჩენი. გავასაჩიროთ კიდევაც და ეხლავე ჩვენ მზად გვაქვს განცხადება, რომ მიმართოთ საქართველოს პრეზიდენტ შეწყალების თხოვნას. მისი დისკრეცია, თუმცა ჩვენ მიმართავთ თხოვნით. ერთ-ერთ ვიდეო ჩანაწერში ბრალდებული ცეცხლს უკიდებს პოლიციის ავტომობილს. სამ ვიდეო ჩანაწერთან დაკავშირებით ბრალდებული მისი შეთანხმებით მოწეულ ადვოკატთან ერთად საკუთარი თავის იდენტიფიცირება მათ შორის თვითონ განახორციელა, გარდა იმისა, რომ ექსპერტიზა ამ ვიდეო ჩანაწერთან დაკავშირებითაც იქნა ჩატარებული. ასევე მნიშვნელოვანია ის, რომ ბრალდებულის ტანსაცმელზე ნავთობპროდუქტების კვალი იქნა აღმოჩენილი და დადგენილი. ასევე მნიშვნელოვანი გარემოება არის ის, რომ სხვადასხვა ექსპერტიზები იქნა საქმეზე ჩატარებული და სწორედ ამ მტკიცებულებათა ერთობლიობით ჰქონდა ბრალდების მხარეს გამამტყუნებელი განაჩენის მოლოდინი. განაჩენის გამოცხადებას ესწრებოდა თავად ბრალდებული ლაზარე გრიგორიადისი. მას განაჩენის შემდეგ რაიმე რეპლიკა არ გაუკეთებია, როგორც უკვე გითხარით, ორივე მუხლში, წარდგენილ ორივე მუხლში მოსამართლე ზვია ჩარაძემ ბრალდებული ლაზარე გრიგორიადისი დამნაშავეცნო. ახლა გრიგორიადისის ოჯახის წევრები სალომე ზურაბიშვილისგან შეწყალებას ელოდებიან. პირდაპირ ეთერში მარიამ ქართველიშვილი საუბრობდა. რიგით მეხუთე სომხურ ქართული სამართლებრივი ფორუმის ფარგლებში რატი ბრეგაძე სომეხ კოლეგას შეხვდა შეხვედრაზე ორ ქვეყანას შორის არსებული სტრატეგიული პარტნიორობის ფორმატში სამართლებრივი უსაფრთხოების უზრუნველყოფის მნიშვნელობასა და ორმხრივი სექტორული თანამშრომლობის გაღრმავებაზე ისაუბრეს. მინისტრმა ყურადღება გაამახვილა ორ ქვეყანას შორის სამართლებრივი რეგულაციების გამარტივებაზე, რაც თავის მხრივ დადებითად აისახება ორი ქვეყნის ეკონომიკების განვითარებაზე. ქართულ-სომხური სამართლებრივი ფორუმი უკვე ჩამოყალიბდა სამართლებრივ ტრადიციად, რაც ორივე მხარეს ძალიან გვახარებს. აქ მონაწილეობენ წარმომადგენლები სხვადასხვა სახელმწიფო უწყებებიდან და ზოგადად ეს ფორუმი ძალიან ხელს უწყობს ქართულ-სომხური სამართლებრივი ურთიერთობების განვითარებას. გაიმართა სომხურ-ქართული მორიგი ფორუმი, რომლის ფარგლებშიც ჩვენ დავაფიქსირეთ, თუ რამდენი ერთობლივი პროექტი განმოხორციელეთ. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვაქვს ორი ქვეყნის სამართლებრივი გამოცდილების გაზიარების შესაძლებლობა. ფორუმის მიმდინარეობისას განვიხილეთ რამდენიმე პროექტი კერძოდ გამოცდილების გაზიარების ფარგლებში. უკვე გვაქვს კონკრეტული შედეგები. ეს არის პრობაციის სფეროს, ციფრული სფეროს, ისევე როგორც პენიტენციური სისტემის რეფორმები და დარწმუნებული ვარ, რომ მსგავსი განხილვები, სამართლებრივი ფორმები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნების სამართლებრივი სისტემებისთვის და ზოგადად სამართლებრივი სპექტრისთვის, რადგან არის უნიკალური შესაძლებლობა. შენი მეზობლის, მეგობარი ქვეყნის გამოცდილება გააზიარო და დაამკვიდრო შენს ქვეყანაში. ეროვნული ბანკის საბჭოს წევრობის კანდიდატთა შესარჩევად საქართველოს პრეზიდენტმა კომისია შექმნა, რომელიც უკვე შეთანხმდა კანდიდატთა შერჩევის პროცედურებზე, შეფასების კრიტერიუმებსა და მუშაობის გრაფიკზე. ეროვნული ბანკის საბჭოში 4 წევრის თანამდებობაა ვაკანტური. პრეზიდენტის ადმინისტრაციაში სების საბჭოს წევრობის 28 მსურველის განაცხადია შესული. სამუშაო შეხვედრა ორბელიანების სასახლეში დღეს გაიმართება. კომისიის წევრებთან დაკავშირებით კი კითხვები აქვთ მართველ გუნდში. არა შეიძლება ბანკის ეროვნული ბანკის შესარჩევ შემადგენლობის შესარჩევ კომისიის თავმჯდომარე დანიშნო ადამიანი, რომელიც გადადგა თანამდებობიდან ეროვნული ბანკის საბჭოს შემადგენლობიდან, სრული ქაოსი უნდა დამყარებულიყო ეროვნული ბანკის მართველობაში და ეს ადამიანი, აი ამ კონსპირაციის მონაწილე ადამიანი თავმჯდომარედ დაასახელა და მოადგილებ დაასახელა ადამიანი, რომელიც პირდაპირ არის კონკრეტული ტელევიზიის წარმომადგენელი, რომელიც პირდაპირ არის დაკავშირებული პოლიტიკურ აქტივობებთან და უფრო მეტიც აი ამ სკანდალურ თემაში ქართული ბანკის გაკოტრების პროცესში იღებდა მონაწილეობას. თბილისსა და ჩინეთის ქალაქ ჩენგდუს შორის რეგულარული სატვირთო ფრენები დაიწყო. მიმდინარეობს მუშაობა რეგულარული სამგზავრო რეისების დაწყებასთან დაკავშირებით. ავიაკომპანია Georgian Airways-მა სიჩუანის საერთაშორისო ტურიზმის დეპარტამენტთან საქართველოსა და ჩინეთს შორის რეგულარული სამგზავრო რეისების გახსნის შესახებ მემორანდუმი გააფორმა. მემორანდუმის ფარგლებში ივნისიდან დაგეგმილია Georgian Airways-ის მიერ რეგულარული სამგზავრო რეისების შესრულება ჩენგდუ-თბილისი-ჩენგდუს მიმართულებით და თბილისიდან ავიაკომპანიის ოპერირებული ევროპის მიმართულებების ათვისება.
იუსტიციის სახლი მოქალაქეებს უძრავი ქონების რემონტის დაზღვევის განახლებულ პაკეტს თავაზობს. რემონტის დაზღვევის პაკეტი მოქალაქეებს თავაზობს კონკურენტუნარიან ფასს. სერვისის მისაღებად მომხმარებლებს სადაზღვევო კომპანიების ოფისებში გამოცხადება აღარ მოუწევთ, მათ საშუალება აქვთ ქონების რეგისტრაციასთან ერთად დაზღვენ საკუთარი უძრავი ქონების რემონტი. დაზღვევის პოლისის შეძენა შეუძლია როგორც საქართველოს, ისე უცხო ქვეყნის მოქალაქეს სრულწლოვან ფიზიკურ პირს. მომხმარებელს უძრავი ქონების რეგისტრაციასთან ერთად დღეიდან უკვე შეუძლია რომ ამ სერვისითაც ისარგებლოს და ეს არის კიდევ ერთი წარმატებული მაგალითი კერძო საჯარო პარტნიორობის, როდესაც კომფორტულ გარემოში ერთი ფანჯრის პრინციპით მომხმარებელს აქვს შესაძლებლობა რომ საჯარო სექტორის სერვისებთან ერთად კერძო სექტორის სერვისებიც მიიღოს. გავიგე რომ იუსტიციის სახლს დაემატა ახალი სერვისი, მოვედი და ისე რომ სადაზღვეოში მისვლა დარეკო არ დამჭირდა, დავაზღვე ჩემი უძრავი ქონების რემონტი მარტივად. ქრონიკა 11 საათზე ამით დასრულებულია, ეთერში 14 საათზე დავბრუნდებით დროებით.